ძალიან რომ ერთადერთი ახე იყო კახეთში, ანუ ის რომ ადამიანმა და შემდეგ ძველი სხვა პოლიციის. შესაბამისად, პასუხი გაცემულია და ამაზე და 1 დეკემბერს საღამოს საათებში ვყოფობდი სამსახურში, სადაც Facebook-ზე, სოციალურ ქსელზე Facebook-ზე ლინკზე ჩვეულებრივად ნახე რაღაც რამდენიმე წამიანი იყო, არ მახსოვს ზუსტად, ესე იგი გატარებული იყო ერთ-ერთი პიროვნების, ესე იგი 9 აპრილის ქუჩაზე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ერთ მხარეზე პოლიციელები იდგნენ, მეორეზე მომიტინგეები. და მომიტინგეების მხრიდან ერთ-ერთი პიროვნება ახალგაზრდა, რომელიც ბიოტექნიკის საშუალებით ახორციელებდა გასროლას რა, სადაც ის გასროლი პოლიციას ხდებოდა და ფეთქდებოდა. აქედან გამომდინარე ეს ჩათვალე სამართალდაღლოვად, ეს ჩამოვტვირთე ეს ლინკი ჩემ ტელეფონზე, Facebook ვებიდან ჩამოვტვირთე და სპარტაკის სახით მოახსენე ჩემს ხელმძღვანელობას, რომელიც ეს ლინკი თვითონ დაუყრე პატაკს. გასაგებია. აი ლინკი მიგზავნეთ, ლინკი დაუხდეთ.